თავთ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეს ირაკლი კოზანაძეს. მოგესალმებით ბატონო ირაკლი. ვიდრე ფინანსთა მინისტრთან ჩვენ ბიუჯეტის კონკრეტულ დეტალებზე ვისაუბრებთ, თქვენ როგორც საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენელი, როგორ აფასებთ იმ ცვლილებებს, რაც მოამზადა ფინანსთა სამინისტრომ, რაც შემოიტანა პარლამენტში და რამდენად ასახავს ის კრიზისით გამოწვეულ პრობლემებს, რამდენად უმკლავდება ის მას და რამდენად ასახავს სამთავრობო პროგრამას. მოგესალმებით ბატონო გურამ, მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს არის რეალურად ახალი ბიუჯეტი. ჩვენ კი ვეძახით ამას, რომ ეს არის ცვლილება 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში, მაგრამ როდესაც ნახავთ ამ ბიუჯეტს და სიღრმისეულად გაეცნობით, საკმარისია ცვლილებები ნახოთ თუნდაც მაკროეკონომიკური პარამეტრების დარწმუნებით, რომ ბიუჯეტი არის რეალურად ახალი ხლა. საბიუჯეტო პროცესი ზოგადად იწყება მაისის თვეში ჩვენთან, საბიუჯეტო წელი ცვლილებები და ასე შემდეგ და პირველ დრაფტს ბიუჯეტს ჩვენ ოქტომბერში ვღებულობთ პარლამენტში და შემდეგ დეკემბრის ბოლოს ამტკიცებთ. და ეს ბიუჯეტი ახლა ცვლილებები რომელიც არის რეალურად არის გამოძახილი არსებული პრობლემებისა რაც ქვეყანაში არის და მიუხედავად იმისა, რომ მე ჩართული ვიყავი ამ პროცესის მომზადებაში, დღეს როდესაც ნახე, კიდევ ერთხელ დავრწმუნდი, რომ რეალურად ეს პროექტი ასახავს იმ პრობლემებს, რაც არის ქვეყანაში და ასევე პროექტში არის პრაქტიკულად წარმოჩენილი ყველა ეს პროექტი, რომელიც მთელი თვენახევრის განმავლობაში პრეზენტარირებული იყო პრემიერის ოფისში და პარლამენტში ჩვენ აქ ვაჟღერებდით. რაც ჩვენთან ტექნიკური ხარვეზია შეწყდა, აღვადგენთ ჩვენ კავშირს ბატონ ირაკლისთან. მანამდე ჩვენ შეგვიძლია პრინციპში ბოლოსკენ ჩავთოთ ბატონ ირაკლი, თუ კი ხაზი აღდგა. დიახ ბატონ ირაკლი, იყო ტექნიკური ხარვეზი. მესაუბრები თუ გავაგზავნო? კი, განაგრძეთ, პატარა შეფერხება იყო. ხო, მაკროეკონომიკური პარამეტრები ჩვენ მოსახლეობა უნდა იცოდეს, რომ 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი ჩვენ დაგეგმული ქონდა 4.5% ან ზრდაზე. რეალურად ვფიქრობდით, რომ იქნებოდა 5%-ან ახლოს და იმის გამო, რომ ქვეყანაში არის ეკონომიკური კრიზისი და არა მარტო ჩვენთან მთელ მსოფლიოში, აქედან გამომდინარე საქართველოში იქნება ეკონომიკური პრობლემები და გამომდინარე საქართველოს შევა ეკონომიკურ რეცესიაში და დაგეგმილი არის -4%-ზე. ანუ ეკონომიკა ჩვენ შეგვიმცირდება. დეფიციტი ბიუჯეტის ჰქონდა დაგეგმილი 2.5%-ის ოდენობით თავდაპირველ ვერსიაში, ეხლა არის 8.5%. ეხლა დარწმუნდებით თქვენ როგორ არის გაზრდილი, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი მაკროეკონომიკური პარამეტრებია. ასევე 2020 წლის ბიუჯეტიდან გამომდინარე ხარჯვა ასიგნებები იყო 14.420.000.000-ის ფარგლებში. ეხლა ხარჯვითი ნაწილი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. ეხლა თქვენ ძალით თქვენ შესავალში, რომ ბიუჯეტს აქტება 1.8 მილიარდი, მართლაც ძალით 1.8 მილიარდი ლარი ჩვენ გვაქტება შემოსავლებში, მაგრამ გარდა ამისა იმ პროგრამების ფინანსირებისათვის, რომელიც გამოცხადებული იყო, ეს არის სოციალური ხარჯები, ჯანდაცვის უზრუნველყოფა და სხვა, ჩვენ გვჭირდება 3.4 მილიარდი. ზუსტად აი ამ საბიუჯეტო დანაკლისებისათვის და ამ პროგრამების ფინანსირებისათვის ვებულობ ჩვენ იმ დახმარებებს ჩვენი დონორებისაგან, საერთაშორისო პარტნიორებისაგან, რომელიც და ამ პროგრამების ფინანსირებისას, რომელიც არის ჩადებული და გამომდინარე აქედან იცვლება პრაქტიკულად ყველა მუხლი. აქედან გამომდინარე ასიგნებებიც არის შეცვლილი, ეს ციფრი არის მნიშვნელოვანი ჩვენი მაყურებლებისათვის და სვენელებისათვის. როგორც თქვი, ჩადებული იყო 14.420.000.000 სახელმწიფო ბიუჯეტზე საუბარი ხარჯვა, ეხლა არის თითქმის 16 მილიარდი, 15.923. 15.930.000.000-ამდე არის ხარჯვითი ნაწილი გაზრდილი 2020 წლის კორექტირებულ ბიუჯეტში. როგორც აღნიშნე, ყველა პროგრამა, რომელიც გამოცხადებული იყო, ეს თანაფარდობა უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ 2020 წელი, რომელიც არის რაღაც კრიზისული წელი, მაქსიმალურად მცირე დანაკარგებით მივიყვანოთ ბოლომდე.
Ну я хочу, чтобы она как-то взвело, то есть ходи, а хом, ну я хочу, чтобы она как-то была, вот к миллиарду, а си миллион, чем гуакл деба, экономику уже здесь наслад, экономику рецессия, чем цирева, магра. А вот она гахла, в рамде надо, че садле были, накле ви заралта, накле ви дана карге вид гаму видет. Я хочу, чтобы на ницитро, че не квегана, мет накле ва цармате ви тум клав деба, хо, а мет абзе, чем са, иги ве коронавирус, там, накапшило, чартолобас, там, чартолобис кутхит, проблемы, с рацарами, мы фикрофу, вертети цармат и були вагали тиари, а когда гаунди дали, что не амоца на царь, рамды надо чесат лебелия, наклеви заралит, наклеви дана каргевит гаму видит, экономику дана каргевит гаму видит, арсе були проблемы вида. Тумца, коронавирус и сертети мтавары тема, арис экономику ри гаурка лобеби. Бюджеты, ромели царму адгина, мтавру вам, пинаста саминистром, пиро ликши, асахавс им проблемы, рац арсе бобс, рац арсе бобс, кёгана шехам. Ну, акида гаун динария царун. Эс версия... Касагебия, чуэн, исам хабуз, Батон Иракли, харозе бит модист, ткуэ нихма, тумцаха гасагебия, укуэ азрида. Программа, срамели, че лебуда, час мулику ак. Диди мадлоба, чартуистуис, чуэн,